Dilam shvitobi isabalo kor khart khom khart kargat qela amovidi chemo takhshi tsonarat shvitat mugiqvet ra khdeba chemsken vitsi ro melodebit vitsi ro gainteresebt zalyan chemi amis mtel qira aris video erchavtsere itsit ro mama chemi sastrapo saoperatsio iqo da gavuketet operatsia gormeti da ro gamovtseret me mgoni mogiqevit ro gormetchi qvalda kho gormetchi davatsvinet imito ro sastrapoti tsaveqvanet da tsudat iqo zalia da nu ra vitsi mag momentshi kha sastrapos rotsa izakheb sadats miqavt anu emorchilebi shens ro im momentshi pirveladi dakhmareba gauzion gormetchi itsva gamovtseret mere ისიციცით რომ ჩავედი მე ჩაფიცის კლინიკაში დავლაპარაკე იქ ვაჩვენე დისკი შეაფასეს მდგომარეობა რომ სასტრაფო საოპერაციო იყო პარასკევს ვიყავი წასული ამ ყველაფერზე და ორ შაბათს ვიყავი დაბარებული უკვე რომ мама უნდა წამეყვანა ორ შაბათს მაგრამ რა მოხდა პარასკევს გორმედიდან გამოვიყვანეთ საფში შაბათს ჩვეულებრივად იყო, მაგრამ კვირას აუწია წნევამ, გახდა ისე ცუდად შეუძლოთ რაღაცნაირად მოეშვათან და ძალიან შემეშინდა. დავრეკე, ხა გორმეთში რა თქმა უნდა აღარ წავიყვანდი, ისევ გორმეთში და სასწრაფოს აღარ გამოვიძახებდი, ვიცოდი უკვე რა მდგომარეობა იყო. დავრეკე კლინიკაში, ჩაფიცის კლინიკაში და მითხრეს, რომ შეგიძლია ჩამოიყვანო. რახან ესეთი მდგომარეობა აქვსო, სიმძიმეს გრძნობდა, გულის არეში ერთი სიტყვით ვერ იყო კარგად, ვერ გრძნობდა თავს კარგად და წნევაც მაღალი. წავიყვანეთ მე და გიამ და ანუ წავიყვანეთ მე და გიამ იმ დღეს მოამზადეს და მეორე დღეს ანუ ყვირას მოამზადეს და ორ შაბათს გავკეთდა ოპერაცია. ყველაფერმა ჩაიარა ძალიან კარგად, რაც მთავარია. ძალიან ისეთი მომენტები გქონდა, რომ იმყავდა სახლიდან ემოციური ძალიან, აი როგორ გითხრათ, ჩემ გოგოებო ძალიან რთულია. ყველას დაგვემშვიდობა. მე რა თქმა უნდა მივდევდი თან, მაგრამ დედაჩემს ბავშვებს შეიძლება ვეღარ მოვიდეო ჩემ სახლში უკანო და ისეთი ემოციური ის იყო დღე ძალიან. ვამშვიდები ვაწყნარები, მამა ყველაფერი კარგად იქნება, ნუ ნერვიულობ, ჩავიყვანეთ. ჩავიყვანეთ კლინიკაში და მეორე დღეს ოპერაცია გავუკეთეთ, სანამ რა თქმა უნდა, სანამ ოპერაციას გავუკეთებდით, ექიმმა ყველაფერი აგვიხსნა და გველაპარაკა. ძვირფასი ექიმი, ზვიადმა ვერ გავუკეთა ოპერაცია, ბატონმა ზვიადმა ადგილი არა ქონდა, რადგან ჩვენ ორ შაბათს დაგვიბარა. ანუ ისე ვეღარ მოხდა, რომ მას გაეკეთებინა ოპერაცია. ორ შაბათს გელოდებოდითო და არ ვიცი სხვა მიიღო თუ რა მოხდა ზუსტად, არ ვიცი, მაგრამ კახამ გაუკეთა ოპერაცია. კახა ექიმა, ძვირფასი, უძვირფასესი ექიმი. ძალიან კარგი. არ ვიცი, აი ყველას ვურჩევ ალბათ, ვისაც დასჭირდება და თუ ვინმე შემეკითხება, ყველას ვურჩევ მე მაგ ექიმს. ნუ დაგეგმილი ოპერაციები ქონდა ალბათ ბატონ ზვიადს და ერთი დღეც რო შეიცვალა, ანუ ორ შაბათის მაგივრად კვირას რო ჩავიყვანეთ, ვეღარ გავუკეთა მან, მაგრამ ძვირფასმა ექიმმა გავუკეთა ოპერაცია, კახამ, კახა ექიმმა და ყველაფერმა ჩაიარა ძალიან კარგად. თუმცა რო დაგველაპარაკა, სანამ გავუკეთებდა ოპერაციას, გითხრა, რომ ძალიან რთული ოპერაცია გველოდებაო, წინო 20% უკვე გაჩერებულიაო გულისა
და ეს არის ოპერაცია, რომლისგანაც შეიძლებაო, რომ ყველაფერს მოველოდებოდეთო, ანუ შეიძლება ვერც გადაიტანოსო. ყველაფრისთვის მზად უნდა ვიყვეთო, თუმცა რა თქმა უნდა შეიძლება მოხდეს ეს ყველაფერი, მაგრამ თუ არ გავუკეთებთ, ვერ გადარჩება. და ძალიან რთული წუთები იყო ეგ ჩემთვის, გოგო, რთულესი. ძალიან ნერვიულე. არ ვიცოდი უბრალოდ რა მექნა, რა გამეკეთებინა. ჩემი ძმა აქ არისო და ვურეკე და ვუთხარი ეს ყველაფერი, იმიტომ რომ რამე რო ყოფილიყო, მას აუცილებლად უნდა სცოდნოდა და ზუსტად 6 საათში ჩამოვიდა. სანამ ოპერაცია დამთავრდა, ჩემი ძმა უკვე კლინიკაში იყო, სამივენი ერთად ვიყავით, მე ეგია და მურმანი, ჩემი ძმას მურმანი ქვია. რთული იყო ეგ მომენტი, როცა მითხრეს, რომ თუ ოპერაციას არ გაუკეთებ, რა თქმა უნდა, ვერ გადარჩება ვერანაირად, იმიტომ რომ გული გაჩერებული არის 20% უკვე და ნენელა კუდომა მიმდინარეობდა. გულის გაჩერების პროცესი ანუ გრძელდებოდა და მთლიანად გაჩერდებოდა გული რამდენიმე დღეში, შეიძლება ერთ დღეშიც, არ ვიცი. რა თქმა უნდა, გადავწყვიტეთ, რომ გავაკეთებინა ოპერაცია. 4 საათი გავიდა, მე-5 საათი დაიწყო და აბსოლუტურად არავინ არ ჩანს, არავინ არ გამოდის და მე ეს უფრო მიხაროდა, იმიტომ რომ კახა ექიმა გვითხრა, თუ რაღაცა პრობლემა შეიქმნება, აუცილებლად გაგაკებინებთ ხო აქ ხართ. მე-5 საათი დაიწყო და დამირეკეს, რომ ამოდი ოქარელიშვილი ამოვიდეს. ავედი და დავინახე, რომ ექიმი გამოვიდა გიმილით და მე ძალიან გამეხარდა, ვიცოდი, რომ ყველაფერი კარგად იქნებოდა. და მითხრა, რომ ყველაფერმა ძალიან კარგად ჩაიარა. არც კი მოველოდებოდი, იმდენად კარგად ჩაიარა ყველაფერმა ოპერაცია. ესე მითხრა და ამოვისუნთქეთ სამივე. ეგ იყო ყველაზე ძვირფასი წუთები, რომ გავიგე, რომ ყველაფერი კარგად იყო. ძალიან გამეხარდა, რა თქმა უნდა. ეხლა 2 დღე დღენახევარი რეანიმაციაში იწვა. მე გადაიყვანეს პალატაში, ოღონდ ეგეც ისეთი იყო, ჩვეულებრივი პალატა არა, ყველაფერი ზედეკეთა ისე, ისიც ჰქონდა, დროდადრო ჟანგბადს აწვდიდნენ. მაგრამ გუშინ უკვე გადაიყვანეს ჩვეულებრივ პალატაში და არის მამაჩემი ძალიან ძალიან კარგად. გადავრჩით. გარანტიები არ არსებობს, მაგრამ კახა ექიმმა გვითხრა, რომ 15-20 წელი გული იმუშავებს ძალიან კარგად. და ჩემი მამიკო ჩვენ გვერდზე იქნება. ესე მითხრესო, ახალი გული ჩაგიდგითო ეხლაო და დადი და შენ შვილიშვილებს მოეფერეო. ძალიან უხაროდა. და რა ვიცი, მოლოდინში ვართ, ერთი სიტყვით რომ გამოვიყვანო, რა თქმა უნდა, შემდგომი პერიოდი იქნება რაღაცა პრობლემები. ერთი თვე ბიზაჩემი იყო გუშინ და ბიზაჩემმა მელაპარაკა, რომ შვილო, ერთი თვეო ცოტა გაგიჭირდებათო და მე აღარაფერი საერთოდო. ერთი თვე სანამ ჭრილობა შეუხორცდება, ჭრილობას კარგად აქვს ახლა. მე მეშინო და დიაბეტი რო ქონდა მაგისი და არ ვიცი რა ვიცი. აი ყველაფერმა ძალიან კარგად ჩაიარა, მადლობა უფალს. მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის.
Ai ისეთი ამბები. Როგორ გაინტერესებდათ ეს ყველაფერი და ძალიან ბევრი მწერთ უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის თქვენ. თქვენი რჩევით წავიყვანე მე მაგ კლინიკაში. არ ვიცოდი საერთოდ არაფერი ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არ დამჭირვებია ეს ყველაფერი და არასდროს პრობლემა არ გქონია. Gulis operație bisat, ketete pa colaze sau ketete sot, n-am adulat arvitsoti, ugrmesi madlobat koen. Koen e cevit, au pane me am clinicaș. Da, la peri aris zali an gargat. Zan mi cu aseseț când aratro, te bili și țaram conda eseti, ragața ce mi udro tahi. Sai danat gada videb di video asta. Mșuita taravina și mșuita homehelsta. Mi-o pasce mi-o tahidalia nu bralot. Ac, aravina ar tsorob dit holmera, zemota, sartuze. Tabla carme via genia da, da, antvila mara. Ac, aravina ar catpoba. Ba, arvici magaz picrop la cavaketo. Zici cavat poșe, izleba carma ți dau acaino. Arvici cocoi boge picrop. Fixi var. Da, cardiac, udro tvarda, ega tvarda. Dabla. Imedeni halhia, bavșebi, televizori, ragacnaiat, argetileva holme, adamia sami se șuale vada. Video sunt da, roi gepsit, clare sim șuide, da, și intuiso aici când arat etatro artehla, marto ciuene se da za anumțul. Da, uite tehla, avar da mi levia. Avar adut, avliot. O la prima cargat ceai, madloba upas da. Mami cos molo din șiuart, covet pe vure ca urat cum au dat cușii mi cavi nahe. Cușii, tu cușii, cușii ți mi cavi nahe. Da, hoalat mi tu, se na cavi. Da, mere gamo sa pana ti ce au lăsat. O coro, gamo lui hoalat. Ara prisa armișinia, Tavari, gada, uite, are tragartul lega unde ai o să faci să tici rilobați ți-a lui gargatag. Și s-a nici nu avut ariu, e chima mi tra o dami mușau, e să da. Ți-a lui gargatariu, ce rilobau. Hoda, era unde ai o să faci să ti gata ula hau, araperi. Tavari, da, ți-i o gargatari, da, ți-o hali. O la pers gata ula hau. Sahlis galemu și rugamova, si oalu și upro უცბად გამოკეთდება, უფრო მეტად დაჩქარდება ეს პროცესი. არ ვიცი, დიდი მადლობა კახაექიმს, დიდი მადლობა ამ კლინიკას რო არსებობს და ყველაზე დიდი მადლობა უღრმესი მადლობა უფალს. როგორ მოგხვედა? დაგვიფარა ცუდისგან. წავიდეთ ახლა. მათემ სკოლა გააცდინა. არ წავიდა სკოლაში. ავათავარო ფეხი მტკივა. არ ვიცი. სიცხი არა აქ და მე ვიცი. Mijhra mi-a saurebil ma tu si tchiara, ba s argaut steni ma tskom. Argaut steni arcer titre. Moitani a bag camuc titho. Moti. Amasu ule titi. Scola gaut steni a da butit tam. Mate, scobi a kete bene se de tine. Erci, erci, ti cala purtele ma. Ai să vedea, tot așa nu te trebuie. O, mi-a dat de aici, mi-a dat ulei de aici, ce ai să spui asta? Ce?
თავიდან ცოტა უჭირდა ბავშვებთან რაღაცნაირად. ეხლა ყოველდღე გადის უბანში, ძალიან მიეჩვი. ყოველდღე გადის თამაშობენ. სკოლა თავიდანვე მოეწონა, მაგრამ უბანში უბნის ბავშვებთან ცოტა უჭირდა. გასულა თამაში რა, სანამ Să ne amintim. Ჩემი პიროგები არ მომწონს, როგორც გამოდის და მე მგონი რომ ფქვილის ბრალია. დედა ჩემს აქვს იცით რომელი ფქვილი? პურისა. აი დიდი მეფში რო იყიდება ტომრებში, ეგ ფქვილი და ეგ არ არის პიროგის ფქვილი. არა. ამა გამოაცხედე და რატო გამომდის მაგარი? მაგარი გამომდის. პიროგი გამომდის მაგარი. არა და დღესაც მინდა, აი გამოვაცხოვდი და მოდი დღეს შენ გამოაცხლება, როგორი გამოგივა. მა ეს არის? აბა განელ. მაწონი? აბა ნელო. ცოტა მჟავია დედა. მერელა. მე ეხლა ეს. აი არის. და გამოაცხე ერთი კვერცხი არის. მაწონი არის, ფქვილი არის. ზეთი არის. მე ვერ უნდა ჯამო. რატო ცოტა? ძალიან მარვია. ცოტა შეიძლება. დედა ჩემსაც დიეტა აქვს დანიშნული ექიმის. ხო, ესეთი ამბები ყველაფერი კარგად დაიჩვენებს. რაც მთავარია мама ჩემი გადაგვიჩი. ესე იგი, მაგრათ აკეთებს ხოლმურს, მაგრათ აბლებს ხოლმურს. უბანში ძალიან გაუკვირდა თო ბავშვებსო, როგორ აკეთებ მათ? უი, ამა მივიდა ყავა. რამის? არა, არა, კი არა მოვიდა, დედა გადარჩა. აი ნახეთ, გარლამაზად არის. ესე კაფიანი გამოვიდა, რაც თავარია. მე მიყვარს ძალიან კაფიანი. ძალიან ბევრჯერ გადამიქცევია ყავა, თუ არ გამოსულა კაფე. აი ეს. აბა ვნახოთ, დედა ჩემმა გააკეთა ცომი. მე ხო წუწუნებდი წეღარო არ გამომდის ისეთი, როგორიც უნდა იყოს და ეხლა ვნახოთ, როგორი გამოვა ეს. მოდი გამოაგედე და დედა არ არის ცხელი, არა უწიე. აა საწები ყოფილა. არა უშავს. არა უშავს. თუ პრობლემა ნამცხარია, მეტომ მეყავს ეგ რამე არ დაიბუდება. აჰა. აი დედა ჩემი ციძახის რო ფქვილი დაძვედაო, მაგრამ მაინც შედარებით რბილი გამოვიდა, ჩემი უფრო მაგარი გამოდის ხოლმე. ისეთი. აა